Катарис დედაქალაქ დოჰაში მიმდინარე მსოფლიოს პირველ ქვიშის თამაშებზე საქართველოს მოჭიდავეთა ნაკრებმა პირველი საშეჯიბრო დღე ორი მედლით დაასრულა. ლევან ხელეხსაშვილმა 70 კილოგრამ წონით კატეგორიაში იასპარეზა და ფინალამდე ხუთი დაპირისპირება მოიგო. გადამწყვეტ შეხვედრაში მომავალმა ჩემპიონმა აზერბაიჯანელი პანა ილიასლი დაამარცხა და მოჭიდავეთა შორის მსოფლიოს ქვიშის თამაშების პირველი გამარჯვებული გახდა. ოქროს მედლამდე ერთი გამარჯვება დააკლდა თავისუფალი სტილით ჭიდაობაში. 2012 წლის ლონდონის ოლიმპიადის პრიზიორსა და ევროპის ორგზის ჩემპიონ დავით მარსაგიჩულს, რომელმაც ფინალში პაკისტანელ მუჰამედ ინამთან წააგო და ვერცხლის მედალს დასჯერდა. დღეს იასპარეზებენ დავით ხუციშვილი და მამუკა კორძაია. ისე კი ერთს ვიტყვი, რომ ნებისმიერი მდებარეობის ჭიდაობა შემოიღო, თუნდაც ჩვენ ტვის მხოლოდ და მხოლოდ კარგი იქნება. იყოს ყინულზე ჭიდაობა ქუჩაზე. ხო, გავიმარჯოთ. ჭიდაობას რა უნდა და ქართველობა უნდა. ქართველობა უნდა ჭიდაობა. ეგ არის და ამ ნუ მივესალმოთ ყველანაირი წამოწყებას ჭიდაობასთან მიმართებაში.